და ბოლოში ჩამბეტა. ასე ვარ შემთხვევით. ჩვენი მეგობარი ქვედან აღარ ჯარები ამერიკის ჯერაც ცეთია და დასტუდა მაგათი გადმოწოდებული ინფორმაცია. რაც შეეხება ამ გათვლის მოდი. ნასენ ახასე. ნა ჯაშენ თამგანი უტრინა. ო იაქიზ მოგოჟო ვეშე ხონდი. სპეში ვედა. The kind of flyer which says that if you guys გაზაფხულის სეზონთან დადგომასთან დაკავშირებით გარკვეული კორექტირებები შევიდა ქვედანაყოფის მოქმედებაში. ამჟამად ვაწარმოებთ ძალთა დემონსტრირებას, მაქსიმალური პატრული ყავს გამოყვანილი, ასევე საინფორმაციო ოპერაციებს ვაწარმოებთ ადგილობრივ მოსახლეობასთან, ვარიგებთ შესაბამის ბუკლეტებს ავღანურ ენაზე, სადაც არის გაწერილი თუ როგორ უნდა ითანამშრომლო მათ კოალიციურ ძალებთან რაიმე საფრთხის აღმოჩენის შემთხვევაში. გარკვეული შედეგი ამან გამოიღო. ასევე ამ ძალთა დემონსტრირებით შესაბამის ტექნიკური მხარდაჭერით ხდება მოწინააღმდეგეზე დაკვირვება და მისი შეზღუდვა ოპერაციის რაიონში. We came out today to pass out some flyers that have information on how to contact us if anybody finds any weapons caches. So it has a number to call and a reward will be offered to them if the locals bring us any information. What we're trying to do is get weapons off the battlefield to help us in the future. And it was successful. We were able to pass out a bunch of flyers to the people here in Chenzai, which is a town up to the northeast of Bagram. And other than that, we're out here disrupting IDF, so a counter IDF mission. So we're here in a field to make sure no one can shoot rockets or emplace rockets from around here. And we've got Apache, which is some TAC helicopters above us, just scanning for people in the fields as well.